მოგესალმებით, მე ვარ თემო ბრეინერის თანადამფუძნებელი. სანამ ჩვენ შესახებ მოგიყვებით, ბოდიში პულტი. სანამ ჩვენ შესახებ მოგიყვებით, საინტერესოა იცით თუ არა, რამდენი კონტინენტია მსოფლიოში. სანამ თქვენ ფიქრობთ, მოდი მე ყველას დაგაცრებ და გეტყვით, რომ დღეს მსოფლიოში 7 კონტინენტია, მაგრამ ამ კითხვაზე პასუხი ალბათ ყველამ ვიცით. თუმცა აქ თავი პრობლემა ის არის, რომ ჩვენთვის ეს ცოდნა დღეს სრულიად უსარგებლო გახდა, რადგან მას აღარავინ გვიფასებს. Სწორედ ამ დროს ბრეინერზე ამ კითხვაზე პასუხის სწორად გაცემის შემთხვევაში თქვენ გეკნებოდა შესაძლებლობა, რომ მოგეღოთ რეალური თანხა. Სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით პლატფორმა, სადაც ყოველდღიურად ჩატარდება ლარიანი, ორლარიანი, ხუთლარიანი და ათლარიანი გათამაშებები, სადაც დარეგისტრირდებიან მომხმარებლები, გაერთობიან, შეეჯიბრებიან ერთმანეთს, გამოვლენენ თავიან ცოდნას და შეძლებენ კონკრეტული თანხის მოგებას. Ჩვენ შემთხვევაში, როდესაც მომხმარებლები დარეგისტრირდებიან, შეივსება საპრიზო ფონდი, რომლის 75%-ით გადანაწილდება გამარჯვებულებზე, ხოლო 25% იქნება კომპანიის საკომისიო. შესაბამისად, ჩვენი მთავარი სეგმენტი არის სტუდენტები და მილენიალები, რომლებიც მხოლოდ საქართველოს ბაზარზე 1 მილიონ ადამიანს შეადგენს. 2021 წელს კი ამ ბაზის 4%-ის ათვისების შემთხვევაში, რაც მხოლოდ 40,000 მომხმარებელს აერთიანებს, ჩვენი შემოსავალი წლის ბოლოს იქნება 322,000 ლარი. მაგრამ ამასთან ერთად მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ კონკურენტებზე. რადგანაც ადგილობრივ ბაზარზე ჩვენ პირდაპირ კონკურენტი არ გვყავს, მთავარი კონკურენტი ეს არის ტრივია სტარი საერთაშორისო ბაზარზე, რომელიც 2020 წელს შეიქმნა და დღეს უკვე 8 მილიონ მომხმარებელს აერთიანებს და ყოველდღიურად $4,000-ზე მეტი აქვს შემოსავალი. თუმცა ჩვენ მასთან შედარებით გვაქვს უპირატესობა, რადგან აქ მომხმარებლებს ექნება შესაძლებლობა თავიანთი ცოდნით მოიგონ რეალური თანხა, რაც არ ხდება ჩვენ კონკურენტებთან შემთხვევაში და ამიტომ მათთან შედარებით ჩვენ გვაქვს კონკურენტული უპირატესობა. შესაბამისად, 2021 წლის ივლისში ბრეინერი უკვე შევა ბაზარზე და ასევე მოახდენს სხვადასხვა კომპანიებთან თანამშრომლობათ, რათა მათი ორგანიზებით ჩატარდეს კონკრეტული გათამაშებები, სადაც ასევე მომხმარებლებს ექნებათ გართობის და თავისი ცოდნის გამოყენების შესაძლებლობა. ამ ყველაფერს კი სჭირდება გამოცდილი გუნდი. ჩვენს გუნდს კი გამოცდილებასთან ერთად აქვს დიდი ამბიციაც, რომ ბაზარზე ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი გახადოს ბრეინერი, იურისტი, დეველოპერი, ფინანსისტი, მონაცემთა ანალიტიკოსი და გაყიდვების მენეჯერი. ეს იმ პროფესიების პირებია, რომლებიც ყოველდღიურად ქმნიან ბრეინერს. ამიტომ ჩვენ ვეძებთ ისეთ ადამიანებს, ვისაც ჩვენსავით მოეწონება იდეა, ექნება აზარტული და თუ თქვენ ხართ აზარტულები და გსურთ, რომ თქვენი ცოდნით მიიღოთ ფინანსური სარგებელი, მაშინ შეგიძლიათ შემოგვიერთეთ ბრეინერში. მადლობა ყურადღებისთვის. შემდეგი სტარტაპია Detail Events.